Дота, тамаши რომელსაც ძალიან ბევრი მომხმარებელი ხავს და რომლის ჩემპიონატები მსოფლიო დონის მოვლენაა. ნამდვილად იმსახურებს განსაკუთრებულ ყურადღებას. Სწორედ ამიტომ კვირაში რამდენჯერმე შემოგთავაზეთ Дота 2-ის პერსონაჟების მიმოხილვას. ახლა კი შევხვდეთ ყველაზე ცეცხლოვან, ყველაზე ცხელ, ყველაზე დაუნდობელ და ყველაზე ავქალ ბატონს. Crystal Maiden-ის დაიკოს, დიახ, ეს ლინა. Тебис баушур гартобებსა და ბრძოლებზე, რომლებშიც ლინა ყოველთვის უპირატესობას ფლობდა ლეგენდები დღემდე დადის. მათ დასაშორებლად მშობლებმა ლინა საკმაოდ ძლიერი ნერვების მქონე დეიდასთან მიზრულას უდაბნოში გააგზავნეს. ახალი ტერიტორია ნამდვილად შესაფერისი აღმოჩნდა პატარა ცეცხლოვანი გოგონასათვის, რომელთან კამათის შემდეგაც მოკამათეები წარბების გარეშეც გირჩებოდნენ. Лина Шори манзилидан брძოლის ნამდვილი გმირია, რადგან მისი ძირითადი მახასიათებელი ინტელექტია. იგი კარგი დისაბლერი და საპორტია. დავიწყოთ უშუალოდ ლინას მაგიებზე საუბარი. ცეცხლოვანი ქალბატონი პირველი შესაძლებლობით დრაკონის ქშენას უშვებს, რაც ამ სიტყვის სრული მნიშვნელობით ფერფლად აქცევს ყველაფერს თავის გზაზე. მეორე მაგიით ლინა ცეცხლის სვეტს ქმნის, რომელიც მოწინააღმდეგეებს ადგილზე აქვავებს და მოძრაობის უნარს წინასწარ განსაზღვრული დროით აკარგვინებს. ხაზგასასმელია ისიც, რომ მოცემული ძალა მტრის სიცოცხლესაც ამცირებს. მესამე სკილი კი პასიურია და იგი დამატებითი ბონუს შესაძლებლობაა, რომელიც სკილების გამოყენებასთან ერთად პარალელურად აძლიერებს ლინას გადაადგილების სისწრაფესა და სროლის სიჩქარეს. მაქსიმალური დონე სამ სკილზე ვითარდება. ლინას მთავარი შესაძლებლობა, ანუ ულტი, როგორც ამას დოტერები უწოდებენ, საოცარი სკილია. ცეცხლოვანი ქალბატონი უძლიერესი ელვის საშუალებით ანადგურებს ყველაფერს თავის გზაზე. როგორც წესი, ლინას თაყვანისმცემლები ყოველთვის აწყობენ აგანიმს, რათა მოცემული სკილი გააძლიერონ. რეკომენდირებული ნივთები ლინასთვის არგანის ფეხსაცმელები, ბლინკ დაგერი, აგანიმის კვერთხი, ბლადსტოუნი, მიოლნირი და დედელუსია. Ай, ასეთია ჩვენი ცეცხლოვანი გოგონა. Ითამაშეთ Дота და აირჩიეთ ლინა.